Magam, manam, kitvaze gadavidote. Minda rom chemeuli khedva mogakhsenot ai am tsigmis shesakhebda. Am sakitkhebis shesakheb, ra tkomda didi bodishi, imito ro satmaud iseti motsmobitsi samushao, amsa kidem rom mikitseba chems gamostas, magam ai sa shemitsleo ar kitvat. Albat mogakhsenot ak zalyan bevkhen katasko. Am kontovis uondavi teori arsebobs. Da erteti teoria ასეთ რამის გვეუბნება, რომ სამი ეტაპისაგან შედგება ადამიანის განმარტება. პირველი არის ეტაპი, როცა შენ მეორე ადამიანის მეში და მის შინაგან არსებაში ისე შეიძლება შეხვიდე, რომ მისი სამყარო გაიხატოს შენ სამყარო, მისი ინტერესები შენს ინტერესებად და მისი თვალით, მისი გულით დაიწყო ცხოვრება და გვაწვი. მეორე უკვე არის, როცა შეიძლება რომ ეს მოახერხო ცხოველიდან. და მესამე ეს არის უკვე სცენარის კატეგორია, როცა იგივე გიჩნდება სცენარის მიმართ. და მე როცა მე ამ თეორიას გავეცანი, მხოლოდ მაშინ მივხვდი ბაჟას სიდიადეს. აქამდე აბსტრაგირებული იყო ჩემთვის ეს სიდიადე და აი ამ თეორიის გაცნობის შემდეგ რაღაცა კონკრეტიზაცია შეიძინა და უფრო ახლოს მივედი თითქოს არის იმ თემასთან, რასაც ბაჟას, აი ის სულიერი სიმართლე ქვია, რასაც ჩვენ ამას სკოლაში ვასწავლიდნენ და გრძნობდით. აი ამ პატარა შესავლის შემდეგ და რომ ეს ბატონმა დარიელმა მოახერხა, როგორ მოახერხა, ასე გაეთავისებინა ამ სრულიად სხვა სახეობის არსებათა შინაგან სამყაროში შეღწევა, მე ქეცვიტი და შეხვდით. ძალიან საინტერესო, დიდი ინტერესით წავიკითხე ძალიან. რა ხდება, იცით, ალბათ ბევრ მოგვენთაგან იცით ამ ყველაფრის შესახებ. ყველაზე საინტერესო არის სიყვარული, როგორ მიდის აი ამ ოთხფეხა არსებებში. და თურმე იცით რა, როგორც აი ჩვენ ადამიანებს გვაქვს ჩვენი ბედის წერა, ასევე აქვთ თურმე მათაც ბედის წერა. და ისეთი ძალიან ჩვეულებრივი, აი ადამიანური სამკუთხედი სასიყვარულო შეიქმნებოდა, რომლის აი წეროებში ერთ ჩარა ეს ფასის ჯიშის ქალბატონი დგას, მეორეში დედით პოინტერი, მამით უცნობი ბაშკაცი ძაღლი ჩორნა და მესამეში ლაბრადორის ჯიშის ძალიან საინტერესო გოგონა. აი ეს სამკუთხედი მხოლოდ იმიტომ ვერ შედგა ბოლომდე მთელი თავისი სიმწვავით, რომ პირველი პერსონაჟი აქედან, აი ეს ჩარა მანქანამ გაიტანა და აქ ჩორნას ტრაგედიებია, მე არ ვიცი თუ შეედრება დამქვირებული მამაკაცის ტრაგედია, ალბათ ვერა. ხო, აი ასეთი პატარა შესახვევის შემდეგ ჯერ წაგიკითხავთ ჩარას.